Camarjobat obiectivul spirta pereterșie interactivă, am eșoare energia ureliver, cehva gadecem istumars, patoni malhas topuri, patriota alianții sertirti lideri cu stumbrov treșcioni, mogă să almebit patoni malhas, madloba gadecem mașimă prțane pistuis. Mogă să almebit, mi-e să almebit maurebel smenels. Diahta, nu li sami oriori, sami sot humusarva ashuti, este obiectiv. Sa contactul telefonic numere de adres, ce urmăm de universitate, sa tizgan malubașiu, sa ubrobt, sa itxiari stuara, ca anași politicuri crizisi. Mokle de sare skit, ca riscarșem, vocalian pe urișe, izlebarom, vi sa ubrobt, patron malhas, da, mi-te ahmabit, mase, ce gudle rat pamodam, agaliti sa hit mo uanot, ahali ambavi, romelice heba, avelașul, sozar, subar, sta se ve Dimitri Hunda, Cadet scotele băs, cartul lui Snevizdat, au văzut asta, au și rebit, asta e Eurocaușiris, șeniș, nu e bis, didim, da, staromelic, ca sa cartul lui Snevizdat, da, da, aram holot, ca ca naši politicuri crizisi, n-am duat, dar se văd, da, aram holot politicuri, economicuri crizisi, mi-au hedat, dimisarom. Cel mai mare din romcleva de lit, elit, dăm tău de baur nici ne economicuri zârdit, risa cu zol ziambo pe n-am s-a interesua. Pentru numai chest cu rogur picrob, dram, ce am luat greșuind cu gănași, arist tu arășe cum eli cu gănași politicuri crizisi, dar rogur așne zoc de sami deputați, cartul lui ne bis dat ove, pa să nu așept cu ad dat ove, cartul lui ne va magra marian, cartul lui ne bisem chardam cere picu al de găgrzele, benu brau da se individualurat. Da, mă uc, de bolat, sa putari azris gata nas. Gargit, mi-a gidat, că nu e sa mne, ce m-a urebat, sta, ce kit hoazi, ari tu, ara, kuha naș politicuri crize, si upa su hebrudia, kuha naș ari mcime politicuri crize, si ra ce e heba, am sami deputati, da, to e bas, e sara perze, ar mitole, sa ari crize, si kad zile, baze, a ta suste baze, sa ari ce o lebrivi, triuki, da, e sami deputati, i kneba, gamu, e nebuli, mi stui, sa sa ce sa ubrodi, clebis, man zis, da, gasa, cu trebit, bolu, ai u Ukraini, som, sta, ce bam de. Da, în sa șroba zea, ce încă na seluda, am sami deputati spirit gaj, gerebe, nu, am asga, că tebe nu, că partea izgare, dar mi-a arătat că cartul lui Steva se strâng, că mi-a și cer deba, da, rași cer deba, imis, tu ești rasa ce s-a ubrut, raga tamat ebiti, da, uciumrat, da, ese gherduli, gzebit, saubari, da, raga sat elite mișe, da, ma gram nu, es, a, es, a, mi-a pe picro, para pe iarga, pe ce vula, ați cartul lui Steva, mi-a spus, ați, cu e ca ne spui, da, e sami deputati, tu ești ducă, da, Tigiu Gans Hadeve, Gakete, Sasa, ce s-au obrobdit, amit, Ravici, nu e ca mei, mat concurente, mat armii, ucine, ați muțit la odegă, da, zale, e ca argiro, ca dat cu uite stroi, mi-a ghirat, ce ați ruse, tu vede, ragați, iar li kebiș mocherebas, da, gnenim, imerta de ta, im vitro, sau al bilix, romelic, argada cu cehau, scram și, nu mi-a sat ce în cada gebni, ta se ro, am și ce am sam deputat din Scamusla și vera pe suțul, hei, dau trei alurat, tu im gelet, au vrut să dau cu el, era să ceru, am trei uchi și tare barat, ce e politicul crizis, s-a atacat, politicul crizis, sahezia, sahezia, tu n-ați am gemi sa mă uzdau brundebi, nu de sat cu ehana și arsebo, si seti zalaro, șemo i hoanos gemi, sancțiile buli gemi, turcul idroșit, moțurave gemi, dar șem de cu ehana zbrali dați dosro, da, tu ca am cu ehana smartul ăsta, napilire, bula, da, mie ne zbrali dați dosro, e smati gemia, e de tragedia, atacma unda, e sali, a mehute colonii, schidet, că da, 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 sturebeli arsebo, Gare zale, tu și da zale, nu gare zale, da, pe dame și gulia, tu atmara, ca nu cartul goare figurile, araham e nadzira la scolat, heilat, asul, gareț, are cartul modzule, ați mă lăsat, a da mie ne-am auzit, mem scoani, iar o cartul e lui, meți mă gram scoani, scoani, se tate, te naște, mă sunt tahma bilo, meți zale, mă gram scoani, iar o cartul e lui, martla zale, am scoani, iar ta ne se tifșe în ieri goare, rogor, araham e, a tare, se sa arac, ați gareț, are cartul modzule, dar nu ai gemis tema, slul ia cac marisiero, cu ecana și politicuri crezi chiar că e de uaresi, nu? Nu ai uloba, e tcoarira, nu ai uloba, mehute coloni, zeobari, ecana și mehute coloni, zeobari, ecana Naționalul, muzorobit, apilirebuli, businessmeni, Kezerașul, da, misi Uahloesi, business partneris, Iacobașul, Gemi, Șemundi, Sakatolo, și da, Sakatolo, sunt mie țerosesco, nu e ca amazemeti Boroteva, da, amazemeti Mehute Coloda, Rudisa, sunt plus sancțiile vaze, sau mai dau silotul, Racilma, Ptchilat Gauiaro, tam, Ambilixe, Martla Uizahi, da, Arceau, Atim, Ais politicuri Samare, Ara, Saitea, Cuca, Ucraina, mie caneba, realul Samare și Arceau, Etho, Imcuhana, Sromasa, Aese, Sașinele, ce se clara, ce se hoda, ara am sart, nici nu smoge, nu zic, arci harul, da, rogoșel, si harul, chiar, gulimețul, scovul, da, informație, mi-a dat Ucraina, da, nu, smartla, pida, martla, gutspela, tu am pamas, da, ehla.
Chiar dacă uzlebeli aro, cuatru cuvânașii, trei sarii, cărgi politicuri, arăperi, parlamente, arga muhatăuș, calchis nebaz, realurat, arga muhatăuș. Constituția este cea națională, iar cea guinda NATO este cea arga muhatăuș. Busa chelubzod, samuzdat chumnati procente, declarire bulat, cheduas, dacă răuici, caromelier, ce mutalu. Vart, busa chelubă, ana saada, bartelubă, ana sa, anu absolut tot ce a dus cu gazomile bășii, opemit, ce da. Și nașenet hai am sami deputați scartul ოცნებიდან გამოსვლა triucat și apăsit თქვენ imagram ai să interesuari თქვენ n-am plătit ertculi da de dixnis cadria ho e sami vematcani scartul osnebis problema dar a recam tu coen magalita damas ara nu torba dau le ba mii gres xebzane lobi da dar tu nebuli arușel mai dixnis iza xode ragame schwaga uides daragatsa ai dar tu nebitu iza xiamas nu didisi xarulte imitor nu Umbrăvile sobis privilegiile bolii, umbrăvile sobis siam trebuie lua arcet sara arat scenda, dar nu eclă unda itamasion ragat gare minduri, dar nu goti gide itamasii, ma da gide centre dar nu da bine gud dau aliva mara, mevam apro matise tigat schade bine, uco gaj gres, romelit sara rico, este tucat, ce ni gat schade bine gans shorts, anu cu insa obrot ham sama piro, anu cartul otune ba iti capsi mi sa ubars, da dau ita mati politicuri intelecte, îi cam de rasat, dau în tarhan măura, își au vrut da erticelia, da me bolu erticelii, să dea arga cere bulada, u care bati este cu atât mozgemi, vinemi, Davide n-am dat cu n-am dero, esari gă dat cenis gza, cu a cenis gădar cenis gza, îi bube dure bide, ne clabă de este cu atât, ari ce mo tavazeba, ho ai bu este cu atât, ari se sent ce mo tavazeba, ro zart hart kveni kvehana, ai sam khela, samiata sliani istorie, cucuta ho, șeți irotum soplio democratiuri procese vi zureps cu atât rogoița rusetis dașlistui zolas, șeți irotes cu atât, nu agar iar se muzda, nu uitru, Arvan, zada artsul apirem, da artsul scalchi memeteba, uita scorul, da artsul am hela cultura, artsul am hela istoria, da araperi ar memeteba, da apșeta vaze, va mă uita zada, da arvan, zada artsul lui Libak. Hai să ne uităm la asta, da bivita, fatui nam de Davida. Da, ne uităm la itho tase, radgan, ciun David, red saubari, ro, ai am deputat, e bis ocne bidan gasul asta, da ca ușire, da ase e gans hade, ba ce ase net, mat gans hade, ba și aris net cu amirom, turme, matigad mohedi. Gadmohedvit arian sakartveloshi dzalib romlebsats surt revolutsia khalkhis mier archeuli khelisuflebis shetsvla da mati chanatsvleba adamianebit romlebits ushualod arian pasukhisngebeli 2004-2012 tslebshi chadenili uamra danashautan dakavshirebit o esegi tsarmoedgini akhla tsavidnen isini kartvelotsnebidan da akhlabobe rom uamravi danashauli akt chadenili da isini iqnen khelisuflebashi sheezlot rezolutsis migeba romlebits ase vtkvat moitkhova patriotaliasma eserti sakitkhi da kideo miakve ma interese როდესაც ესენი ამახვილებენ ყურადღებას რომ რევოლუციის გზით უნდა თქვათ რომ შეიცვალოს ხელისუფლება უკავშირებთ თუ არა აი ამ აქციებს რომელიც წინა დღეებში ვიხილეთ ჩვენ შინ ევროპისკენ აი ამ სლოგანი ძალიან ბევრი ადამიანი იყო პირველ აქციაზე გამოსული თუმცა უნდა აღნიშნოთ რომ ეს იყო დაახლოებით ის 30000 ადამიანი რომელიც არამათი მხარდამჭერი იყო არამედ ადამიანთა საკმაოდ ესე ზღვა აი კადრში ცხედავს მაყურებელი ადამიანი გამოსული რომელიც არის მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნების პოლიტიკით გაბრ Zebulia de minte are naționalul Mozdrovism Hardar, care tava de goțiri de mat Agnișnaes. Deși s-a bămisă de să agnișnă ușrom europiscen undat mat da, eșari se eurocaușiris când mihardam cări, adem ne bide are cuvenim mihardam cări bivaseti iqo mati poziția. Nu de asta tu cata, es acția iqo imitza interesul arții, organizatorii bide schemat genlebi. Sua zrida, sua mizneti, cu noi mărtul de acția ze musului adamiane bi absoluturat, sua eta derti subta mizneti, cu noi mărtul de atro, miguie gois privilegie bi, rat ce ileba, miguie gomara, ver miguie ghet. Asta arem tu de hain să revoluționeze azrone, bada, cu ecada, romeli tau iscu ecada suciuis. Adamiane bi, romeli tau iscu ecada suciuis, iar euro ca și și armii geo. Is atropsa acția și în europiske, hois adamiane bi. Nu anu absurd și uar, sacme, da? Cali cheltuieli tkuiri va troa, ai scuie ca armii, goda mea ori cheltu, uahau, zaam, guinda, ce uide, nu tkuile, absurdie, hoeha, tkuile, macarașul, suda, sakatolo, era araperi, macarașul, agenda, bat suda, zepina, tu cit, hosu, cuela, da? Că asta ministru bagerar, minda, dar a se sulele, la paragoz, zgare țari, au zakida, i s-a dat cu ea.
Premier, ministrat, guina Lomjarian, Lomjarian, da, kide izgui, da, Gergeia, Lomjada, Ragat, Dreu, Kuire, Ulieda, pita, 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 Am ceva să-mi mai trăim să nu arce nevici. Răgază metode beuriat cu obzda, beuri treuki să schiule bitragază. Cum ai bizi răudere nu asculer, mai este cara cel tabl de lebuli. Chiaro am acții s organizatori romel să sâmbși. Odși cu martla gradi ozuli răudere nu bise acția. Ozda odși cu mosuste bulda sâmbși. Avat sâmbolo ciacu avem nimitoru nu are tchua organizatori bise acții s organizatori bise da acția zei. Ma da mi-a nevici în Europa bise n-am lozungis mimdevari. Da mi-a nevici a tânchvedra arxde. Mai întru așcară, scuza, scuza, mi se nebit mukvede, bine, ha, rogor, șeile, mai, ce tu ți-ar mă udgenelia? Adamiani, mi-i dihar acția, zero, mi-a spus că și în Europa, scuze, mi-i vesel nebia, adamiani, zguț pe la mi-i vesel nebia, dar este activat ca de arco, mi-i uhe, da, tu ți-ar arco, mi-i luar, ceatol, rumețoar, rumețat, ha, și în Europa, scuze, mama, la natura mi-e mare, rahat, euro, ca și risc. Sicetem zbire, dar o arăt, scuze, ce cu care ați uitat, magra. Aris politicul crizisi, dar răcie trebuie am să mă ulise gămosul așa oțne bici eurovidan, da să ertos magiți săcțieli, ară seriosulat mi mătșni, așini tarianțit arsuli, tăz potin dar momavli tăz tarian ară seriosulie calciarian să mi veni metunțit cal. Mă așe mă ucădăvii oțne bici deputate, supălan ma tăz ovet oțne bici mandate bici. Da, care ți antit patriota alianși, e si kneba, kvelaze, e si sa interesodar, izvelim, soplioși, rom, felisuplebis, gadabareba, mohteba, sruliat în șvidobianat, olgari, sishlis, vardebis, peradebis, gareșe, mohteba în șvidobianat, felisuplebis, gadabareba. Odată anul ce opreclă im tăuve pșirumle, ma tunda cam sama damians dat tăuve bine sumraule soba. Ei ideea chiblau de se spede cât bemgoniar o iseni coala nai treiux da coala pers moi gone bero. Cueni nisha uigat schwa damianeps da caua bine nu amistu siseni arz pus da arz energie sarca ar xarjaua da coala pers eurui sa ubre martla zali andi de energie sgamu copeni amistu schenzi na adec nu ai aga mici ca coba chizem turame constituții gadap chreza da gadap chevașe ille bodaru patriotale astu se nu coala peri cai din absolut tot coala peri ma choris muhta Charles Michel is documenti isto izborotebe chuan spimar chav mara chuan archivuart ubralot da chuan argvina kveqanas vavnot tore kobakhidze arerideba arts kveqanas avnos arts sakutar tavs avnos arts qvelapers avnos ogond chagua chochon rogolme chak chak kolon gadagvel mara nu ar vitsi kha qvelaper drois ambavia da santa sakmeveli tavs da sarda kargavs da dartsnobit vizakhi da ro aes maimunoba ratkva unda adre tugia unda dasruldes kveqanashi da unda miigo kveqana da ingzas, romelis ai ertaderti ari, martla uizahi, ertaderti vitsrot savali, biliki daucea, saubeduro, čarak, zahara, goak, čuen, ro, arcim tu adi daucea, da, čampuri, arcom si čaueba, da, arcom romelime, dizesa, hepsimos,
tratul este tăc ceasa cu atecala. Tu îmi pui cum să ești meeting ebi, adgi lobre vii pulit finanțeba, zalian steba, da? E zucu iar is hoada, scoa cu hrana vii, dașemu suli tahebi, da ga taurom izgadat reale vii suteluba. Ioan ișul is sancție vii, da angari șef zero, mi dici daoba, e sa țara ri sa idumlo, da ți artme vazerua sau bari meu braut, ma artla mai interese, sa ai puls, Ioan ișul suț artme vii, bere romul de democrate ulic fe hana moi hmastam, harib cu hana sa ai martla mai interese, raz gui pide, ben ai upi da pirgui tra, da? Ai zahamnișnulovane i kneba. Mă urebeli, ai terși, să am și do bisat cu un schismet, camar joba. Camar joba, clens, șechit, hoas, ase, ubasu, hebdime, ratma unda, cven, arcet, darkši, ara, caguacnia, cinsla, quela, darkši, guaps, crizisi, ca cansa cu trebuli crizisi, cven, guaps, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საქმეში, მართლმადიდებლობის საქმეში, პოლიტიკის საქმეში. ეს ყველაფერი გამოწვეული არის იმით, რომ საქართველოში დღემდე შევარდნაძის მეკვლე ხელისუფლება, რომ ყავს დღეს ჩვენ. Მე ვერ დავეთანხმები იმ ქალბატონს, რომელი ქალბატონიც ასე ბრძანებს, რომ ოცნების დეპუტატებიო ყველაო პატიოტი ალიანსისაგან გადმოვიდნენო. Რა თქმა უნდა, ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ გვინდა აი იმ 92-დან დღემდე არსებული უკანონო ხელისუფლების წარმომადგენლებს კიდევ ხვალ და ზეგ ვიხილოთ ხელისუფლების სათავეში. აი ჩვენ გვინდა სუფთა ველი და სუფთა ველიდან უნდა დავითოთ ყველა დარგში წინსვლა. აი ამას მოგიწოდებთ მე თქვენ დღეს. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ ზარისთვის, ბატონო მელხაზ. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, კითხვას არის თუ არა ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი. გურეკავთ 0322-388-ზე და პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი წარმომადგენელი ბატონი მელხაზ თოფურია იმყოფება ობიექტივის სტუდიაში. თუ გექნებათ კითხვა, რა თქმა უნდა, ის აუცილებლად გიპასუხებთ. ბატონო მელხაზ, მე მინდა ასევე კითხოთ თქვენ ევროკომისიის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებაზე. მართალია, რამოდენიმე დღის წინ უფრო აქტუალური იყო ეს თემა, თუმცა მე უნდა ვიკითხო, ანუ თქვენი აზრი მაინტერესებს. Ექვსი თვე აქვს ხო სახელისუფლებო გუნდს იმისთვის, რომ ის 12 პუნქტიანი, ანუ 12 რეკომენდაცია შეასრულონ და 6 თვის შემდეგ შესაძლებელია უკვე იყოს განიხილონ თუ ეს ასე ვთქვათ შენიშვნები, ეს დავალება იქნა შესრულებული, იქნება თუ არა ასე ვთქვათ მიიღებს თუ არა კანდიდატის სტატუსს ჩვენი ქვეყანა. თქვენი წარმოდგენით, აი სხვათა შორის ის ბატონები, რომლებიც გამოიყო ქართულ ოცნებას, მათ თქვეს, რომ ეს წარმოუდგენელია, 6 თვის თავზე არავინ მიანიჭებს საქართველოს კანდიდატის სტატუსს, თუ მანამდე ომში არ ჩაერთო. კი, თუ აქამდე ომში არ ჩაერთო, ამ რუსეთი ან რუსეთს სანქციები არ დაუწესა, რაც ასევე ომისკენ მიმავალი პირდაპირი გზა სრულიად უპრეცედენტო 6 თვიანი ვადაც იმისთვის არის მოგონილი, რომ ქვეყანაში საზოგადოების ნაწილის ხელვარება არ განელდეს, უკრაინა და მოლდოვა, როგორც ვიოლა ფონ კრამონი და ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრი ამბობენ, 30 წლიანი მოსაცდელში თუ შეუშვეს, ჩვენ არც ამ მოსაცდელში არ შეგუშვებენ, რათა გრძელვადიან რევოლუციურ სცენარს აქტუალურობა შეუნარჩუნონ. აი რა ვქნა ახლა, როგორ ხავ თქვა, მოდი ასე ვიტყვი რა ყველაზე მარტივი გზით. Მადლობა მინდა მოუხადო მათ ჩვენი აზრების დუბლირებისთვის. დიახ. Ogot madloba ar minda mouhado mat, imito ro es dublireba zhan gvian moaghdines, qela dartqma chven tavze miwighet da mat choris matganats modioda da mati partiidans modioda es dartqmebi da dges es shemoparvit imeoreben igives. Ai es ari chota usindisoba politikur tamashi, politikur velze us amas nu martivat usindisoba kvia, mara mains madloba. Ai ro am bolo am ixvden im tragedias da im pasukhisgveblobas, imito ro ukve igznoba vtkvat, kho ekhla ესეთ განცხადებას რომ მოისმენ ბორის ჯონსონისგან, რომ მე მზათავარ შევიფარო ზელენსკი. ეხლა ზელენსკის შეფარება უშველის იმ 100,000-ობით უკვე კუბოში ჩადებულ ახალგაზრდა უკრაინელ მებრძოლს, ბიჭებს, იმ დახოცილ ქალებს და ბავშვებს, იმ დაობლებულ 17,000 ბავშვი რომ გასაშვილებლად ყავთ გამზადებული, ეხლა ზელენსკის თავში საფარი უშველის და ეთქობა ეს პასუხისგებლობა, ცივათუ ცხლად შეიგრძნეს მათაც და ნუ აი მიხვდნენ და რა გზას დავადგენ და რა გზას და აგერეს და ხაზული გზა გვიდევს, ხო, რა გზასაც უნდა დავადგეთ და საიტად როგორც უნდა წავიდეთ და რა როგორ ვიაროთ, აი ციცაბო გზაზე პირდაპირ რეცეპტები გვედო, ხო, ყველაფერზე აბსოლუტურად და დაიწყეს იმის გამეორება და ეხა ნუ ერთადერთი ვიტყვი რომ მადლობა ჩვენი აზრების დუბლირებისთვის. მართალია გვიან, მაგრამ მაინც
Beti aka arferi ara. 6 tviani vada romeli tsak. Ratkma unda xamari ara vin evrokavshi upro metsats getqvi ra. Chvenze tsin qopi tsin daqenebuli amjerat. Je rato ari tsin daqenebuli ver gavige. Chven ro miviget asotsirebuli tsevri upro ai sitqvas dauqvirdet ra. Asotsirebuli tsevri upro mets nishtavs tu kandidati. Ratkma unda asotsirebuli uqo tsevri khar titkvis, kho? Ekhla aghmochta ro ragats akhali sitqva gaqta saqiro da boigones u kandidati upro metia vidres asotsire მოიწევრი ანუ რაღაცა სიტყვების თამაში და მაიმუნობა არც უკრაინა მოლდოვას არ იღებს არავინ და ჩვენ მითუმეტეს საერთოდ ყველაზე პატრიოტად მაკრონი გამოვიდა და საფრანგეთის პრეზიდენტმა ცენტრალური ევროპის მთავარი ქვეყნის ეს გერმანია საფრანგეთი ხო გამოვიდა გასაგებად და გეოგრაფიულად არ ეთქვა ხა მიზეზ ის დოსმარილი აკლდა არ გამოელევა მიზეზები რა რაც გინდა შეასრულა და სულ თავდაყირა დადეკი და მოკლედ ეცეთ კაცები ერთმანეთს და ქალები ერთმანეთს და დაუწყოთ ფერება და მაინც არ გამოვა რა არ გამოვა ანუ რა ყველა რეკომენდაცია თუ შევასრულოთ ეხლა რა იქ ზოგიერთი ცოტა გადაჭარბებული და ბრიყულიათ ზოგიერთი ნორმალურია ზოგიერთი აკეთ ვითხოვთ ევროკავშირის გარშე ხა სასამართლო ჯანსაღი უნდა იყოს რა თვითა ევროკავშირის დახმარება არჩევნები რომ ჯანტელი უნდა იყოს რა თვითა ვიღაც ევროკავშირის დახმარება როდესაც დაიწყებენ ამ რეკომენდაციების შესრულება ცხადი აზრთა სხვადასხვაობა იქნება ამ პოლიტიკურ პარტიებს შორის და შესაძლებელია მაშინ როდესაც ახლა ჩვენ საუბრობთ არის თუ არა ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი უფრო მეტადაც რომ გამწვავდეს ხო ხომ არის შესაძლებელი რომ გაკეთება იმიტომ რომ 6 თვის მერეც არაფერი არ იქნება და ამ რეკომენდაციებით შეიძლება ვიღაცები უბრალოდ შიგნით გააღიზიანონ და მეტი არაფერი არ იქნება ამ რეკომენდაციის შესრულების ცდილობისას თორე ხლა ეს ხელისუფლება პირდაპირ ამბობ ბრუსელის გაუცვლელი არ არის ეს ხელისუფლება ბევრამის უკვე ვეღარ გააკეთებს მათ თავიანთი შანსი გაუშვეს ხელთან ამ ხელისუფლებამ უამრავი შანსი აი დიდებული შანსი ჰქონდათ ხელში შეედოთ ყველაფერი ყველა ბერკეტი ხელში ეჭიათ და უამრავი რამე გაუშვეს ესეთი უკვე აღარაფერს გამკეთებლები არ არიან რეალურად არც კარგის და არც ცუცაც ვეღარ გააკეთებს ფაქტიურად რა. არა, დომოინდობონ ავნებენ ქვეყანას, რა თქმა უნდა, რა, მაგრამ აი ხა 6 თვეში ევროკავშირში მიგვიღებენ თუ არა ესეთ შეკითხვა, როგორ აი ტოტალიზატორზე ხო არსებს კოეფიციენტები, ხო? მილიონი კოეფიციენტი ერთის წინ დავდეკ არა ერთ არ მიგვიღებენ, ეს ყველა მიცის, ხო? აბსოლუტურად ყველაზე ბრიყმაც იცის ეს არა. ყველაზე ბაქტო არა, ზოდგას და მაყურებელს ატყუებს 24 საათი, რომ აი ჩვენ ევროპაში გველია და რაღაც ისულელებს ვლაპარაკობენ, ხო? წარმოუდგენელს ისულელებს და ისტორია რო გადაწერეს. აი ესეც კი ხვდები ეს ღაფარი არის რა. კი ბატონო, მაყურებელი პირდაპირ ეთერში ყავს აღამო მშვიდობისა და გისმენთ თქვენს, გითმობთ დროს. გამარჯობა. გამარჯობა, ბატონო შორინა, მიესალმები ბატონ მალხაზსა. ბატონო მალხაზსა, აი ეს პოლიტიკური დაძაბულობა და კრიზისი ხო ეს იქიდან გამომავალი რომ არის რა ქვია პესიმისტური სიტუაცია სახელმწიფოში პოლიტიკასთან მიმართებაში, რომ ვერ ხვდებიან ვისაც პოლიტიკოსობა უნდა დაიწყოს ან გახდეს პოლიტიკოსად, რა ორიენტირებით უნდა ისარგებლონ. იქიდან გამომდინარე, მე 2016 წლიდან ვარ პატრიოტ ალიანსის მხარდამჭერი, მე ევროატლანტიკური ღირებულებიდან გამომდინარე და მანამდე როდესაც 8 წლიდან ნაცხების მოწინააღმდეგე მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი ნაცხადო მთლიანად ჭრელო პეპელობიდან გამომდინარე, ვიცით, მაგ თავიანთი მენტალიტეტიდან. ვერ ხვდებიან იმას, რომ როდესაც ეხლა პევანძელ დღეს ფინეთმა და შვედეთმა გამოაცხადა, რომ ნატოში შევდივართ, ხო? რუსეთი ამას არ დაუშვეს. აი გაღმერთება ეს რუსეთის უკას თუ არა ზოგიერთ პოლიტიკოს იმასთან იმატებაში, რომ რატომაც ყოვლის შემძლებელია ეს რუსეთი, რომელსაც მარტო ატომური ბომბები გააჩნია. უკრაინა და მოლდავეთი მიიღებენ ხო რა, ხო? ასეც არ იქნება, ამასაც არ დაუშვეს რუსეთი, იმიტომ რომ თურქეთი წეხმარება იმაში, რომ ფინეთს და შვედეთს არ მიცემს წევრობას და აი ხა რა სიტუაციაში იქნებიან? აი შიდა პოლიტიკური ავანჯიდან გამომდინარე, ხო არ მაგათ აზიანებს რუსული საინფორმაციოები აყოლა? თუ არა ეხლა ზოგიერთ მოწყვი და ფულითო კი ზუსტად ის უნდა თქვა, რომ არ შვედეთი 10 და მაპის გარეშეც ვერ შევლენ ნატოში, როცა მაპის არ აღშედება ისე შეგრიალდნენ ნატოში. აი ეს არის თუ არა კრიზისი? იქიდან გამომდინარე მიიღეს კიდევ იმ რომ 15 წელი საქართველო ვერ შევა რა ქვია ვერ მიიღეს წევრობას. აი ამისანა რაღაცას როეთქვი 15 წელი უნდა დაადო სანქცია ამის მხმელს. თვითონ ხო კარგად ისწავლა ევროპაში, გერმანიაში ხო კარგად ისწავლა კობაფიძე. რა ისწავლა? რუსივით ისწავლა რომ საქართველოს ისტორიული ძალზე გადაიღო, ბოს. აი როგორ არ იქნება კრიზისში როცა ეს ზედაპირული პოლიტიკოსები ხო აი აღიხსენეს, აბა.
Veranaidat veraqs ekha rusets uzlevelobaze dro jerodes mashin mitqodi omits ar iknemoda uzlevel kveqanas rato unda shebzoleboden ekha uzlevelobaa ar aris ak marta mimdinaros bzola arsebobistvis mimdinaros zora territoriebistvis konkretulat ekha sabzol territoriebs argulis sadats mimdinaros gavlenis peroebistvis bzola ar vitsi ekha shvedeti da finetis svatshos chemtvis ertobliwat gansakhilveli namdulat ar ari imtoro shvedetis sva moulena da pineti ushualot მოსაზღვრე ქვეყანა არის უშუალოდ და დატოს წევრ ქვეყანასთან ამიტომ ჩემსაც შეიძლება სხვადასხვანაირად შედეთს გაწევრიანება მარტივად მოხდეს და ფინეთს გაწევრიანებაზე მოერიდონ და ეს არაერთხელ გაუკეთებიათ ევროპელ ლიდერებს რუსეთი არ გავაღიზიანოთ და არაერთხელ გაუკეთებიათ რომ პირიქით გამაღიზიანებელი ნაბიჯები გადაუდგეთ განსაკუთრებით ახლა ამხრივ პატარა ქვეყნები გამოირჩევიან ისეთი თქვათ არაფრის გადამწყვეტი როგორიცაა ლიტვა როგორიცაა პოლონეთი მაგრამ დიდი ქვეყნები ხანდახან უფრო როგორც გერმანია საფრანგეთი უფრო რუსეთისთვის მაამებელ და სასიამოვნო ნაბიჯებს გადადგავს ეს ფაქტი არის ხა მე რაღაც ეს მომწოს არ მომწოს ეს სხვა შეფასებებია მე ფაქტებით ვსაუბრობ და რა შეეხება ხა საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება აი რუსეთს რაში უშლის ხელს ჩემთვის წარმოუდგენელია პირდაპირ ვთქვი რომ არაფერში არ უშლის ხელს და შეიძლება ითქვას რომ რუსეთისთვის მომგები აი ცა ევროკავშირის მეზობლობა კავკასიაში ერთი ევროკავშირის ქვეყნის ყოლა რასაც ნატოზე ვერ ვიტყვი იმიტომ რომ ნატო აბსოლუტურად სხვა მოვლენა. ეს არის რუსეთთან დაპირისპირებული სამხედრო ბლოკი და არანაირად რუსეთს როგორც ძლიერს მოდი ვაღიაროთ ახლა ნუ რაც ხიდა პატრიოტიზმზე ვილაპარაკოთ ნუ რუსეთი არის ძლიერი და როგორც ძლიერი ქვეყანა არ დაუშვებს საქართველოში დადგეს ნატოს რაკეტები ხო ამას ხო შეგუებული ვარ თუ არა ვარ შეიძლება არა ვარ შეგუებული მაგრამ ნუ შეგვაგუებენ სხვა გზა არა გვაქვს იმიტომ ეს როდესაც ამერიკა უარცხეთს როდესაც ნატო ღიად უარცხეუბნება ხო ბოლო ხო ახლა მართლა ხო არ უნდა ვიაროთ აკომინაშვილის ჭკუაზე ხო არ გამოდის ამ აკოს არა ბევრი ჭკუა ამ აკოს რო კონდეს კი ბატონო ვიაროთ მაგრამ ნუ აკომინაშვილის ჭკუა ცოტა სხვა რაღაცებზე მეტყოლებს და ამერიკის პენტაგონის განცხადება ცოტა სხვა რამეებზე და ერთმანეთს დაეთხოვა აკო და პენტაგონი მე ვთქვა რომ კი ბატონო გვინდა ნატოში ვარ არ ემთხვევა რა მართლა არ ემთხვევა რა უბრალოდ აი არავის გასაცდიდან და საწყედათ არ თაკო ჩარკვიანი ჭკუაზე სიარული არაც ქვეყანას რა იმიტომ რომ ნუ არავის არ ემთხვევა ეს მხოლოდ მისი აზრია და არის სამიტინგო აზრი და მის რეალურ პრაგმატულობას და რეალობას იქ იმაში არაფერი არ არის ხო არაფერი აბსოლუტურად რა ცოტა თავმოყარე და ორ წიგ წაკითხული ნაცები ერთდება უკვე ეგეც სულა რომ განცხადებს რომ ჩვენი სახელი ნატოშია იმიტომ დამთავრებული არ არის რა ნატოში აშკარად იმიტომ რომ ერთი მხარე მაინც უნდა იყოს თანახმა ამაზე მინიმუმ ის ნატო უნდა იყოს ნატოც არ არის თანახმა დიახ რა თქმა უნდა შემდეგი მაყურებელიც ესეც შემოვიყაროთ მადლობა რომ გუკავშირდებით არის თუ არა ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი შეგიძლიათ დაიწყოთ საუბარი გისმენთ ყურადღებით გამარჯობა შორენა გამარჯობათ გამარჯობა ცვალე შორენა ერთი მივესალმე ბატონ მარხას არ შეიძლება დღეს გენაცვალე რომ ჩვენ ისეთი ის გამოვამჟღავნოთ აი სიბრიყო რომ ვერ მიხვდეთ რუსია დღეს საქმე ეს არის მართა პოლიტიკური კრიზისი და ხვდებით რომ ხან შევდივართ ნატოში ხან არ შევდივართ და ხედავთ იმ ნატოში შესვლის ეს სურვილი რა ძვირად დაუჭდა თუნდაც იმ ფაშისტად გადაქცეულ უკრაინას ხო ხედავთ ზელენსკის მოქმედებებს ხო ხედავთ კიდევ როგორ აქეზებს თავის ხალხი არ არის თორე ესე გულიანად არ მოეკიდებოდათ ამ საქმეს ეგ ზელენსკი მე ფიქრობ იმას რომ ხალხმა უნდა მართლა მთავრობამაც და ხალხმაც უნდა გამოიფიქოს მართა და მიხვდა რუსია საქმე აქ მართლა ნატოს კი სტრაფა დავანებოთ ავიკაზო კი დანის პირზე გვინა გავიაროთ არ შეიძლება ასეთი მოქცევა მე ვფიქრობ ახლა იმას რომ ზუსტად რომ ბევრი რამე ისეთი რაღაცა რომელიც დასავლეთ ჰქონდა თავის დროზე ჩადენილი ჩვენს წინააღმდეგ და ჩვენს წინაშე ჩადენილი ის მეზე გადაიქცეოდა მართლა მათ გამარჯობა ეს ნათქვამია მე ვლაპარაკობ დიდ სამამულო ომზე ჩვენთვის და მეორე მსოფლიო ომის დროს ბერლინი როდესაც ავიღეთ იქ იყო რაღაცა ფომილება ლაპარაკი ნუ ერთ-ერთი სტუმრიცაგან რომ ბერლინს აღებს ის რომ ჩვენ დაუშვით შეცდომა რომ ხალხი შეაწყვეტეს მაგრამ ასე არ არის იქ იყო მთავარსარდალი დიდი ბრძენი კაცი რომელიც ფიქრობდა იმას რომ პირველი არ შესულიყო ის დასავლეთ ის ვერაგი ამერიკა და ის ვერაგი ინგლისი რომ იმათ არ დაეჩემებინათ მეორე მსოფლიო ომის მოგება რომელიც მათ წამოაწებინეს ჰიტლერს ეს არის ხალხმა დღემდე და არა ქანთარია და ეგოროვი კი არ აღმართავდნენ ის აი ეს დრო
ჩანს, არამედ ალბათ ვიღაცა რომელიღაც მათი წარმომადგენელი და დღეს უკვე აბრალები რომ ვითომ მაგათ მოიგეს ომი, ომი მოიგო საბჭოთა კავშირმა დიდი მხედართავი სტალინის მეთაურობით და აი როგორც მაგაში არის ის დასავლეთი მართალი, ისე მართალია ჩვენთან რომ ჩვენთან უნდა მეორე ფრონტის გასვლა. თუ ქართველი ხალხი ამას ვერ გაიგებს, მთავრობა იქნება თუ რა, თუ ვინც იქნება ვერ გაიგებს და ვერ შეძლებს ამის მართვას, არა ჯობია რომ მან აღიაროს ეს თავი შეცდომა და ის შეცდომის ყველად მოიქცევა ხალხი ისე როგორც საჭიროა. მადლობა, საინტერესო აზრია. ბატონო, ისტორიული ექსკურსი იყო რა, დაკავშირება გარკვეულწილად რა და არის რაღაცა ის მომენტები, რაც მოყვა ქალბატონმა მეორე მსოფლიო განსაკუთრებით გერმანიაში ბოლოს აღება შეჭრა და ჩვენ მოგეხსენებათ, როგორც კი საბჭოთა ჯარებმა დაიწყეს გერმანიის აღება, მაშინ გააქტიურდნენ, ბოლობდნენ, რომ გადაერჩიე გერმანიის და გარკვეული ნაწილი და მაშინ გერმანია ოთხ ნაწილად დაიყო, ოთხმა სხვადასხვა ქვეყანამ გადაინაწილა, მერე დასავლეთმა გაერთიანა თავის სამი ნაწილი და მხოლოდ ეს საბჭოეთში მოხვედრილი გდე, ეგრეთ წოდებული გდერი დარჩა. Ну, შემდეგ მოხდა სიკეთე და ისევ ქართლის ხელით. Da, inshallah. Ისევ ქართლმა აღმართა დიდი კედელი და ისევ ქართლმა დაშალა, ეს ისტორიაში ქართლების როლი საკმაოდ დიდია. Და იმედია თანამედროვე ისტორიაში ნამდვილად არ გვინდა არანაირი როლი მივიღოთ იმ უბედურებაში და იმ გრევაში, რაც მიმდინარეობს. ეხლა ის ისტორია გავლილია, სხვათა შორის იმ დიდ გამარჯვებას 400,000 ქართველი სიცოცხლე შეეწირა. დღესდღეობით საქართველოს უკვე ამ ხელსაყრელის გადამტანი აღარ არის, იმიტომ რომ ის უბრალოდ გაქრება, საერთოდ გაქრება ეთნოსი, დამთავრდება და ვიქნებით რაღაც სამუზეუმო ექსპონატებად შემოსული, როგორც აი თქვათ ამერიკაში საპაჩის ტომის ბელადის ფორმაში გამოწყობილი ადამიანები, მანიკენები უდღათ მაღაზიის შესასვლელთან დაახლოებით, მაგ სახეს მივიღებთ ქართველები თუ ჩავებმებით ამომში, მართლა ვიძახი, უბრალოდ გავხდით რა და ხმერთო. ხო, ამომში ჩავმისგან ბატონო მახას, მე მინდა თქვენ ასევე კითხოთ, რა თქმა უნდა, გამოსავლის გზებზეც ვისაუბროთ, რადგან ჩვენ ვხედავთ, რომ წლების განმავლობაში ვხედავთ ქართული ოცნების მხრიდან გულგრილ დამოკიდებულებას ქართველი ხალხის მიმართ. ტყუილში გრძელდება ისევ, ხო, ჩვენი ცხოვრება, დაპირებებში გრძელდება ისევ და პოლიტიკური კრიზისი, რა თქმა უნდა, თან ახლავს ამ ყველაფერს. ანუ რეალურად ჩიხში ვართ შესული და ვერ ხედავთ ვერანაირ გზას, სინათლეს, რომ ეს პრობლემები დაიძლიოს. მიიჩნევთ თქვენ მაგალითად ვადამდელ არჩევნებს გამოსავლის გზად? რა თქმა უნდა, შეცვლილი საარჩევნო სისტემით ამ პირობებში, ან კობახიძის მიერ ჩატარებული არჩევნები, რომ არაფრის მომცემი არ იქნება, ან როგორ გადაწყდება შედეგები, ესეც ხომ თვალსაჩინოა? ყოველ შემთხვევაში პატრიოტთა ალიანს პრაქტიკული გამოცდილება აქვს 2020 წელს ტოტალური გაყალბების ხარჯზე. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ? შეიძლება რა არის ცით ერთია რომ მე მივიჩნევ, მაგრამ მე რას მივიჩნევ, ეს ალბათ მეორე ხარისხოვანია, ну თქვათ პარტიაც მივიჩნევს, ეს უკვე მეორე ხარისხოვანი აღარა, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის, ალბათ ხელისუფლებას მოუწევს ადამიანელი არჩევნების დანიშნა. ეხლა მე იმიტომ არაო სამში რაღაც აქცია იგებება, ეს სამის აქციას ძალიან ისე არასერიოზულად უყურებ. ჩავიდნენ IKEA-ს, IRS, სოფელ, თავიანთ მომხრებს კიდე ერთხელ გადაეხუნნენ, თავიანთ ნაციონალებს და ეგ იყო და ეგ ვითომ რო უნდა მოელო მთელი საქართველო, ეხა ვიღაცას ფულს ატყუებენ, ფული ჩამოდი და ფულია საჭირო, ეგ არის მაქსიმუმ. არა მუხტის მქონე რაღაც უბრალო ადამიანები, როგორც ვთქვათ, ოცნებამ და ნაციონალებმა ერთი კვირის გამოკლებით ჩამოიყვანეს ორივე ერთი და იგივე ადამიანები, მართლა ვიძახია, ცოტა მეცინება, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ ერთი და იგივე ადამიანები იყვნენ მარშრუტკაში, ოცნების ხარდასაჭერ, ნაციონალების ხარდასაჭერ და ერთკვირაში ოცნების ხარდასაჭერად ორივე მხარე დაფინანსებული იყო და ეს ხომ რა თქმა უნდა, ერთი მხარეც თავაზობდა თანხას, მეორე თანხას და იმ ადამიანები, აი ნუ ეხა ეს მასკარადი ერთხელ უკვე ნახეთ და მე იყო იქ ნაციონალებს შეთვაჩი კამათი, რომ რატო დავშალეთ ეს ამდენი ხალხი და ეხა იმ ხალხს ერევოლუციონერებოდა ერთი, ვიკითხეთ ერთი იმ ადამიანებს, ამ ხელა გზას ჩამოიყვანენ რაღაცა კაპიკების ხარჯად, ეს იმის ხარჯზე როა ქვეყანაში აი ესეთი საზიზღარი გაჭირვება არის და ეხა მე გამეცინა სხვა რაღაცაზე რომ უბრალოდ თორე ეხა ეს სასაცილო არის, ტრაგედია არის რომ ქვეყანაში ისეთი გაჭირვებაა რომ რაღაც კაპიკების გამო ადამიანმა თავის ოჯახსო იმ კვირაში რაღაც საჭირო მიუტანოს. თუმცა ჩვენ ვიცით რომ ეს გაჭირვებას და ეს სიდუხჭირე რაც არსებობს ხელოვნურად შექმნილიც არის სახელმწიფო. არა, მე არ მეტყოდი ხელოვნურად, იმიტომ რომ ისინი მაქსიმალურად ცდილობენ წინა საარჩევნო ესეთი დაჩაგრული ხალხი ყავდეთ და თავის ჭკუაზე ატრიალო. არა, ეს ის შორნა ძალიან
ძიმე ბრალდება, მე უფრო, მაგრამ არა ნაკლები ბრალდება, ეს არის ის რეალობა. არა ნაკლები ბრალდება, რასაც მეცვლი, რა ეს არის მათი კორუფციული გარიგება და შერიგება ერთმანეთში, ეს არის მათი კორუფციული ურთიერთქმედება, ეს არის მათი კორუფციული ერთობლივი ბიზნესები. ბოდი ავიღოთ გინდა ნავთობის ბიზნესებს, გინდა ფარმაცევტიკულ ბიზნესებს, გინდა საკვების შემოტანის ბიზნესებს, ხო? ერთი და იგივე, ან ნაცია, ან კონცია, ან მშობა არა, გაკეთიქით გადაადგილებული ეს ბიზნესმენები ხანერ პარტიაში არიან, ხან მეორეში, ხო? ჩემოდნით მივლეთ წინასაარჩევნოთ ამ პარტიაში ჩამწერე, თუ არ შეთქვენ მეორე პარტიასთან მიდიან, იმ პარტიაში ეწერებიან და ასე გზავრობენ აკეთიქით, ხო? და ამათ ხელში ესე რა ძაღლის ტყავს არ დახევს, ესენიო ჩხუბობენ საღამობით, კიდევ ვიძახი ერთად кайფობენ და ჟუჟნაცვებს ღერია, რას კადრები ცოცხალთა გვაქვს და და ხო და ეს ყველაფერი არის უდიდესი სიყალბე და ეს არის ანუ მოსახლეობა დაყვანილიყავთ აი ბოროტებამდე, რასაც დაყვა, რასაც ხედავთ თუ აი გაჭირებას, ახლა რა თუ და ლაპარაკი ჩავიდეთ ნებისმიერ კუთხეში, ნებისმიერ სოფელში, ნებისმიერ ქალაქში, ან დაცილ ქალაქებში და ნახოთ რა დღეში არიან და როგორ ცხოვრობენ თითოეული. არა მხოლოდ რაიონებში, ქალაქის ქუჩებიც ასე ვთქვათ გაივსო ადამიანებისგან, რომლებიც ითხოვენ მოწყალებას. ხო, ძალიან დიდია ასეთი მაგალითი. თითოეული მაგალითი, ხა გუშინ ერთ-ერთ საცხობთან რაღაც საღამოთი მინდოდა, რაღაც სყიდვა მინდოდა, ხაჭაპურის თუ რაღაცა და აი ლამაზად ინტელიგენტად ჩაცმული ადამიანი იდგა და იქნებაო ხელფასამდეო, ხა ერთი ხაჭაპურიო გამყიდოს, აი ავი გული დამეწვა რა, ხა ნუ ჩემი მოქმედება რაც ხო არ არის მოსაყოლი, მაგრამ ნუ აი ესეთი ადამიანები აი არასოდეს ცხოვრებაში არ უმათხოვრიათ, შეუძლებელია დაყვანილია ეს ინტელიგენცია, ეს საზოგადო დაყვანილია, ნუ აი ჯოჯოხეთი ხდება და ნუ რაზე ხო, ამიტომ არის ბატონო მალხაზ, ადამიანის ტანკერები შემოყავთ, წარმოიდგინე ტანკერი, აი ხა რა ხელა ხარჯებია, ხო ტანკერი შემოყავთ ზუსტად იციან რომ ერთია მერე თვითონ ეტეხავენ ერთ ამბავს, რომ პოლიტიკური ნაბი მილიონები იხარჯება ამ პოლიტიკურ გარყვნილებაში, ხო? საკუთარი ქვეყნის მიმართებაში, ხო? ამას ნაციონალური მოძრაობა აკეთებს, ხო? ეს მილიონები საიდან არის, ხო? ეს ხო ისე იმ წართმეული ქართველებისთვის წართმეული ქონება არის, ეს ხო საქართველოსში არსებული დოვლად გატანილი დოვლადია და აი არ ვიცი ახლა და ხელისუფლება ამის წინ დავდეთ, ხო? ვერაფერს და არაფერს არ აკეთებს, ხო? ვერაფერს აკეთებს. მაყურებელი ეთერში ყავს, არის თუ არა ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი? ბატონო მალხაზ, მოდი თორე მაყურებელი შემოვიყვანოთ ერთხელ. ბატონო, თორე ძალიან მიგძელდება. გამარჯობათ, შეგიძლიათ ისაუბროთ? გამარჯობათ, მოგესალმებით. მე მინდა გითხრა და ეს სიტუაცია კარგად გაიხსენეთ თქვენ გეუბნებით. აი როცა იყო პატიაშვილის დრო, არავითარი პოლიტიკური კრიზისი არ არსებობდა. მეტრო მეტროებზე ისხნებოდა, დიდი ღომში ხალხი ბინებსილებდა, კომუნისტური წყობის დროს მაგალითად რუსთავის ქარხანა აშენდა და ქალაქი აშენდა და უფასოდ აძლევდნენ ამას. ისინი დიდგენით კაცი დარწმუნებული ვარ, მაგ კომუნისტების დროს, პატიაშვილის დროს, კაი სამუშაოზე იყო, კარგად ცხოვრობდა, ფანაბარიც ჰქონდა, მაგრამ 1990-ში გამოვიდა და დამოუკიდებელი საქართველო და დაიწყო იქ ეს სამუშაო, თავის სამუშაო თვითონ და ესე იგი მოიწყო თავისი, თავი ადამიანი თავის თვითონ რასაც უძავს, იგი ღერავ ვერ უძავს. ახლა მინდა დღევანდელ დღეს, მე მინდა იმ ნაციონალებს ვიმართო დღესდღეობით, რომ იძახიან მერე რა ომი, ომია ომი. აი რატო გას ის გარანტია, რომ ის ისკანდერი მოხდება, არ მოხდება თქვენ სახლის და მოხდება გაჭირებულ ქართველისას. აი თქვენს რო გძრუბონ, აი რო გამოდიდე ერასუატრიკინებს, ეს რო არის ნაციონალიზმი, არა ვარ როიძახი. როიძახი ევროკავშირი, სააკაშვილმაც ეგრე დაიწყო, ევროკავშირი ის სააკაშვილი სამყარო დამთავრდა ის, სადაც დაიწყო პუტინის სამყარო. იმან პუტინმა უ არა მე ესე შე რო გაყავს თაყო ეგრე არ არის. გადუშვე იმ ისკანდერს, იდე დაგვადუღეს ახლა ერთ წელს გავაცხდა. კარგი მეტი, მე მგონი არავინ არის ის ომი რა არის და აუხსენით ამყავს რომ ომი რა არის, რეალურ ამ ნაციონალებს. ანუ რუსთავზე იმ დროშებს გაუკეთეს პუტინი უკან, მე უკვე ევროკავშირის დროშებს, ინგა გრიგორიევს და დიდი მადლობა, მადლობა დაგემშვიდობებით. არის თუ არა ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი? მოკლედ და კონკრეტულად შეგიძლიათ დასვათ კითხვა? მაყურებელს შეუძლია დაიწყოს საუბარი, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობათ.
მოგეჭამები დიდი პატევის თემით. ომი რომ ხმეცმა დაიფაროს და რომ დაიწყოს და თქვენ ჩვენი ხელისუფლება ნატოში სირბილს თავსარ დაანებებს და ნატო და უკვე ინტერნეტში ვნახე რუსეთის ტელევიზიები როგორ აჩვენებენ, როდესაც ჩვენი პრემიერ მინისტრი იქ სტოლტენბერგთან და აიმ ადამიანებთან დგას, რომელიც უკვე რუსეთი აშკარად ამბობს, რომ ეს ყველაფერი მიმართულია რუსეთის წინააღმდეგ და დიდი ომისთვის ემზადება დასავლეთი და ამერიკის შეერთებული შტატები რამე თუ აფართოებს და აფართოებს ნატოს და მან კი დადო ხელშეკრულება საბჭოთა კავშირი დაანგრია, ამერიკამ დაუთხრა რომ მე ამას არ გავაკეთებ, არ გავაფართოებო, რუსეთი გამოიყვანა ევროპიდან, მოატყუა იქიდან, გამოიყვანა თვითონ, შეიყვანა ჯარები საქართველოდანაც, გავიდნენ რუსები, რუსეთის ბაზები წავიდა და ჩვენ პირობა მივეცით, აქ არანაირი ნატოს ჯარები არ შემოიდოდა და ჩვენ ძალიან დიდ ცოდვას ჩავდივარ და არც ქვეყნებს პატიებს ღმერთის ცოდვას და არც ადამიანებს პატიებს, იმიტომაც ამ დღეში გადავიკიდეთ მართლმადიდებელი ქვეყანა და აგერ უკვე კათოლიკებს თან დავდივართ და უკვე რომის პაპს უმღერით და მარე რომის პაპი ჩამოვა და კათოლიკებადაც გადავიქცევით და ამ ქვეყანასაც მომავალი ღმერთმა დაიფაროს, მაგრამ არ უწერია რამე თუ თურქეთი ძლიერდება და როგორ უჭერს ნატო მას ხარს, თურქეთმა 40 დიდი რაკეტა მოსთხოვა ამერიკას და აზერბაიჯანი და თურქეთი საქართველოს ჩაყლაპარს და საერთოდ დარჩებით გაუბედურებული. ეხლა ამერიკა 2 მილიონიანი არის, გამო 80 მილიონია და მის წევრ ქვეყანა თურქეთი მას ძალიან სჭირდება, უკვე გადაკიდა რუსეთი და თურქეთი ერთმანეთს, მაინც თავისი გააკეთებინა და შეუშვა ის ფინეთი და შვეციაც უკვე ატლანტიკურ ოკეანეში ბლოკში, უკაცრავად ბლოკში ძალიან ხელავ და ასე რომ რუსეთი უკვე ღია დაცხადებს, რომ დიდი ომისთვის ემზადებიან და საერთოდ საქართველო აღარ იარსებებს და ეს არის ჩვენი ცოდების ბრალი, იმიტომ რომ მართლმადიდებელი ქვეყანა გადავიკიდეთ და ფაშისტებსა და კაცის მკვლელებს და რაღაც საშინელებებს რო ჩადიან უკრაინელები, იმათ უჭერთ მხარს ცოდების გამო, ამიტომ ეს ქვეყანაც აგებს პასუხს და საქართველოს ჩაყლაპარს თურქეთი და აზერბაიჯანი ღმერთმა დაიფაროს, მაგრამ აი ესე მიდის საქმე. დიდი მადლობა, მადლობა ზარისთვის. არის თუ არა ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი, ის მაყურებელი ვინც ახლა შემოგვერთ და გვირეკავთ 0322-388-5-ზე და როგორია თქვენი აზრი, რა თქმა უნდა ეს მნიშვნელოვანია. კიდევ ერთი მაყურებელი ჯერ არის. ერთი მაყურებელიც. კი ბატონო. თუ შეიძლება თქვენის ნებართვით და შემდეგ მოგისმენთ, რა თქმა უნდა, გამარჯობათ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ. გამარჯობა. წეღა გამოვიდა დარვაისელი კაცი, ნუ წეღა ნარა ცოტა ხნის წინათ. დიახ. და არაფერი გაუკეთებია ოცნებასო და მოკლედ ყველაფერი ცუდი. მე გასაკრიტიკებლის მეტი რა ოცნებას, მაგრამ ესე როგორ შეიძლება, რაცო? ცე ჰეპატიტის რეფორმა ვინ გააკეთა, რომ ასეულობით ქართველი გადარჩა? პოლიკლინიკას ვერ ვეკარებოდით, რაცო? ფასიანი იყო და ოპერაციას ვერ ვკეთებით. და თორე მინუსების მეტი რა აქვს, მაგრამ უმადურობა არ შეიძლება. თვით მოდის შეთ იმ კაცთან, დარვაისად კაცთან, მაგრამ უმადური ნამდვილად არავინ არ არის, რა თქმა უნდა. ძალიან კარგად ხედავთ, ვინ რა გააკეთა. აბსოლუტურად გეთახმებით, ახლა გინდა ცე პროგრამაში და გინდა იმ ოპერაციებში, აგერ ნუ შორს არ წავი, რო არ წავიდეთ, მე ასჯერ და სოციალურ ქსელებში, გაზეთზე ყველანაირად მადლობა მაქვს მოხდილი. გულის ოპერაცია მაქვს გაკეთებული იმ პირობებში, ალბათ სააკაშვილის პირობებში უბრალოდ ფეხებს გავშიკავდი, მართლა ვიცახი რა. და ამ ოცნების პირობებში იმ რეფორმის საფუძველზე რამ პრივილეგიით კი არ მისარგებლე, ისაც მეკუთვნო და იმითვის სარგებლე და მადლობის მეტი არაფერი არ მეთქვის, ესე არ შეიძლება, რა თქმა უნდა. ხა ადამიანს უნდა ქონდეს უნარი კარგის დანახვისა და ცუდის დანახვისაც. კარგსაც ხედავთ ყოველზე სამი დეპუტატის გამოსვლა და ჩვენი ტექსტების გამეორებაშიც კი კარგი დავინახეთ. აი, არ ვალავთ და კარგს და ჩვენი ტექსტების დუბლირება დაიწყო ამ სამ ადამიანმა, იმიტომ გამოეყო, მაგრამ აი რახან დაიძრა და კი ბატონო, წაიღო ჩვენი ტექსტები, გამეორო, მოვიდნენ ამ სტუდიაში, ის იმედია დავპატიჟებთ და ეხლა რასაც მე ვსაუბრობ, იმას ისაუბრებენ. რა თქმა უნდა, გარკვეული შეზღუდვით, იმიტომ რომ მათ მაინც ცენზურა აქვს, ჩვენ ცენზურა არ აქვს, არანაირი პარტიული ცენზურა, იმიტომ რომ მართლა თავისუფლად ვსაუბრობ და თავისუფალი ერთობა გვაქვს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩემთვის, იმიტომ რომ მიუხედავად დიდი კონსერვატიზმისა, რაც ამ პარტიაში არის, კონსერვატიული მიდრეკილებისა, აბსოლუტური თავისუფლება გვაქვს და იმიტომ ვართ პარტია და იმიტომ ვართ, რომ აზთა თანხვედრა ბუნებრივათა გვაქვს და არა იმიტომ რომ ვიღაცამ დაგვავალა რომ ესე ვიყოთ. პირველი აზთა თანხვედრა რაც გვაქვს, რაც საქართველოს გადასარჩენად და ქართველი ხალხის გადასარჩენად საჭირო, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ და ყველაფერში შედის
Isro, avicilot, este subedure, bara sa scuie, race, hla, Ucraina, șkde, bada, Ucraina, zgan, gada, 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 Tu ești un pic roptan, ești vara, ești de barom, real urat, mi-e vrut, tu ești, n-am două daris. Magram, ești slebi romeli, ca să-ți cuat danon, stada, ești gacin, da, i rogurt, armogit genet, martalia, temidan, tot aca da uhot, magram, martla gulda, mai interesant, ești cuat, obsac, schoada, scho pazari, activul, da, are pasiuri, paza. Picro pasiv, pasivul paza minimum celebi martla gagzelde. Bada bravo, pasivul paza i crebaro. Rusebi miireben gargoyul, teritoriul, munagars, tavien sa sargeblot, da gacerdebiat. Eshoar nișa s-o umi da strulda, i se gacerdebiat. Nu bravo, tahar da izorebiat, da i kneba ghia conflictis, sunt gomareubaș. Es ce întâi sunt schoarare, sau ce întâi copebit ghia conflictis, gomareubaș, da vihcui tvoila naira, ce întâi bardero, es mogoare badig. Gătesc, așero, ce numiți dăm tauri băs, gătșnia, rasta varc, trai, ai sări zâmnișnoluvani. Acteuri păzau picropro, imedi macro mali. Sisxalis gurarom mali, șesxalis bă, amis nu didi imedi magda, didi suruli mag, zâmnișnoluvani, imitoro, es luzungi, ro, vibzole, tu canascena, Ucraina, lambda mi ara naira, tarbchi blaus, imitoro, zâlian mi coase, eschalchi da, zâlian mi daro, eschalchi u canascena liari costa, pericit. Cadarce, da, nu ai ucă, dați-l licuecana, da, dați-l licuecana, o să hleu obisgan, ucă, unde s-a scuecana, s-a mesa meditat, unde s-a scuecana, s-a genopondie. La Ucraina, dați-l sac, e trăsat ce e heba? Nu ai uravici, rehad, rogor, ca un alt cu apela teritoriu, scargaus, ho? Da, zeldeba, procesi și ucceva dia, hot gege, uite, rasa cucoi, ha, rasa mnogo, soacios, da, e cargat, hoim canale, zero, sada zguat, hoim, da, hoim, da, ucraini, zgamă, džuba, sugoa, zeimim, da, ho, ne lela, halis, da, e cargat, da, ucai, acaic, acaic, da, vina, ha, tu ganz, ha, debem, sa, holocion sau vrut, imu bedure baze, la trei ale, da, realu baze, pa, pa, te urat, stil doctor, realuri surati, raci, hdeba, miuat, odot, cen, smena, cen, magureba, simitor, magureba, arci, deba, ce mi propagandistul, ia zrunima, magureba, ce deba, simartle, ho, im, soarhem, Zeha, ce nu, mati sulele expert, sulele stavar, cu eha, uzda santemiron su gamu halda, rudai picebi, generali kaci, experta truta uzga asahe, pro, tarci ne bulia, romi ari kneba, da, ravde gada se izdavta romi șede, ravde ne mesa, ci șetra rude kneba, ho, ho, unda tu haru, bodi și mai ceva uha, arapris experti, mi era ori, eti brihoi, artileristi uha, romi, tu stau iz grebi sveti, arapi ne ergami kete mia, si kete o hobara, nu ara, ca mi sunare, ce, eti ori cu izdare, se gamu ha, se ragați sulele, rusev, tu e mi utau de baho, nu e ha, aru tau de bam rusev, Tuiebi, da, dami jetro, a cacatos, teritoria, kim halas, obebi, au tuiebi, da, aru tav de matrais, abis imediat, rusul, tuiebi, au tav de matrais, aha, abaze, si sulele, nu arar se, mum, sulele, bașo, mai, obu, bare, su tam, jobe, nimet ar buvo, da, gedi, brihuli, azio, i hacat, tuiebi, au tav de matrais. Ca se gebia, matloba, tkoin, am kithobis, tuis, kithobze, pasu, histuis, schadia, ma urebeli, ce mă gurt, da, se, aristoara, cu anaș politicori, crizis, e, se, aristoara, cu anaș politicori, crizis, e, aristoara, cu anaș politicori, crizis, e, aristoara, cu გამარჯობათ, მოგესალმებით ბადილისცემით მშვიდობას და ჯანმრთელობას კეთილდღეობას გიშურებთ ყველას. თქვენც ახლა შეიძლება თქვენ შეკითხვას. Კრიზისი რა თქმა უნდა, პოლიტიკური კრიზისი ნამდვილად არის ქვეყანაში და ამის მიზეზები ვიცი, ჩვენ ყველამ ძალიან კარგად. Ის რომ დილეტანტები ძიან აღმასრულებელ ორგანოში, საკანონმდებლო ორგანოში, არავინ სწორ პოლიტიკას არ ატარებს, უნდებიან ერთმანეთში კინტლაობას, ერთმანეთზე გადაბრალებას, ათასნაირი მიზეზებს იგონებენ და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ქმნის პოლიტიკურ კრიზისს. Მაგრამ მე გული იმაზე მტკივა რომ ვაკაკუნებთ, ვაკაკუნებთ თუ ნატოში, თუ ევროკავშირში კარს არ გვიღებენ, ჩვენ მაინც ვაკაკუნებთ, რატომ, რისთვის. Ისეთი წარსულის ქვეყანა ვართ ჩვენ, აი ეხლა წეღან უსმენდი ბატონ ვაჟა-ოთარაშვილის გადაცემას, საავტორო გადაცემას და გული მტკივა, როგორი ცივილიზაცია ჰქონდა ჩვენ, რომ ევროპის ქვეყნების და აზიის ქვეყნები ჩვენ გამსწავლობდნენ ცივილიზაციას და დღეს ვერ მაცხოვრებით, რომ როგორმე მიგვიღეთ ევროკავშირში. მე ასეთი ევროკავშირი ნამდვილად არ მინდა, არც ბატონო ნატო არ მინდა და არც რუსეთი არ მინდა. Ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენი თავი ჩვენ ვეგვეყუთნოდეს, ამისთვის სჭირდება სწორი კადრები, სწორი პოლიტიკა. Კარგად დაგეგმოთ, მადლობა. გაიხარეთ, ქალბატონო, გაიხარეთ. Უმთავრესი არის ჩვენი თავი, მართლა ჩვენ გვეკუთვნოდეს.
ცხოვრობდეთ სამართლებრივ წესიერ გამართულ ქვეყანაში გალაღებულში და ეკონომიურად ჯანსაღში, არა მშიერში, არა ისეთში როგორში დღეს და არა ისეთ უსამართლოში და ისეთ გაუსადგურში, რაში დღეს საქართველო იმყოფება და ბეწვის ხიდზე ვართ და ეს ბეწვის ხიდობაც კიდე სხვათაშორის ნუ როდის გადაიჭერებით ამის მოლოდინს ჭყობთაც გარკვეული დანევროზება სულ რო გადავრჩეთ და სულ რო ვთქვათ საომარ უბედურებებს გავექცეთ, ესაც კი უკვე ამდენი დანევროზება და ამდენი მოსახლეობის ახალგაზრდობის გასვლა ქვეყნიდან ავტომატურად იწვევს, აი მართლა ვიძახი რა, ქვეყნის ნელ-ნელა გაქრობა გადნობას და არ ვიცი ამ პროცესს წინააღმდეგ რაღაცა სასწრაფო ჩამოქმედოა სამწუხაროდ ხელისუფლების მხრიდან ვერაფერს ვერ ხედავთ, რაღაც ნაბიჯებს თუნდაც ერთი ადამიანი მოებრუნებიდოთ უკან და წასვლით იცოცხლე, გახსნილია ოთხივე მხარეს გზა და გადის და გადის ახალ, აი მართლა ტრაგედია ტრიალებს გენოფონდში, გამრავლებას აღარ საუბრობ, ერთი და ორი შვილი უკვე სანატრელი გახდა, რომ ოჯახს ორი შვილი ყავდეს, ერთ შვილს აღარ ცდება წყვილები დღეს და რა ვიცით, ასევე რომ სიკვდილიანობაც ჭარბობს შობადობას, აი ეს წარმოიდგინოთ ეს რო სიკვდილიანობა შობადობას ჭარბობს, ესაც ხო როგორ ისა, მაგრამ ისეთი რაოდენობით გაედინება მოსახლეობა, რომ ეს უკვე ჩაკარგული არის იმ უბედურებასთან, რაც ჩვენ გენოფონდშიც რა, იმიტომ რომ მოდი პირდაპირ ვთქვათ რა, მოსახლეობის უმეტესობა უკან აღარ დაბრუნდება რა, აღარ დაბრუნდება იმ შემთხვევაში, როდესაც ოჯახის წევრებიც გაყოფენ, მათი შემთხვევაში თუ დაბრუნდება თუ არა, მათი შვილები, იგაჩენილი შვილები აღარასოდეს აღარ ხდებიან ქართველები და ისინი აღარ ტრიალდებიან უკან, მათ ხოლმე სახელი და გვარი შეიძლება ქონდეთ ქართული და მეტი აღარაფერი რა, ეს არის მწარე რეალობა. ეხა ნუ რა ვიცი, გადავხედოთ იმ ადამიანებს, რომლებიც 25 წლის წინ წავიდნენ, ხო? ისინი შეიძლება სიბერეში დაბრუნდნენ, მაგრამ მათი შვილები, რომელიც იმ ქვეყანაში გაჩნდნენ, გაიზარდნენ, ისინი აღარასოდეს აღარ ხდებიან. უკან დაბრუნების სურვილი არ ექნებათ. და ნუ რეალობა ეს არის. დიახ, შემდეგი მაყურებელიც ეთერშია, გამარჯობა. შეგიძლიათ თქვენც გამოთქვათ აზრი, გისმენთ? მე დიდი პატივისცემით. მე მაქვს სამი კითხვა, თუ შეიძლება რომ კომპეტენტური პასუხი გამცეთ. პირველი, ვინ არის აი ამ ფიცის ავტორი? ვინ შეადგინა ეს ფიცი? აი 26 მაისს ახლა დამოუკიდებლობის დღეს რო ჩვენს ქართულ ჯარისკაცებს ფიცი დაადებინეს, ვინ არის ამ ფიცის ავტორი? იმიტომ რომ ძალიან ცუდად არის შედგენილი მართლმადიდებელ ქრისტიანულ საწყის, საერთოდ არ ეყრდნობა, იმიტომ რომ აქ აი ამბობენ ეს ახალგაზრდები ჯარისკაცები, რომ ვდებთ ფიცს, ანუ ამბობენ ვდებთ ფიცს, იქვე ისმის კითხვა რა? ესე თუ ფიცს დებ, მაშინ რას რატო ამბობ? ეს ერთი საკითხი. მეორე, ამ ფიცში თუ არის შეტანილი ასეთი პუნქტები, რომ არაზოს არ უღალატებ ღმერთს, არასდროს არ უღალატებ საკუთარ ადამიანობას და პასუხისგებლობას ღვთის წინაშე და არაზოს არ უღალატებ სამშობლოს. და მეოთხე პუნქტი თუ არის კიდევ ამ ფიცში შეტანილი, რომ არასდროს არ დამემორჩილები სხვა ქვეყნების მიერ მოსყიდული რომელიმე პრეზიდენტის ან მინისტრის ბრძანებას, რომ მერე არ შევეწირო 2008 წლის აგვისტოს ომს და აფხაზეთის გაჩალიჩებულ ომს და ასეთ პროვოცირებულ ომებს. აი ასეთი საპუნქტები თუ არის ამ ფიცში შეტანილი და ვინ არის ამ ფიცის ავტორი? ეს ერთი. მეორე საკითხი, ახლახან ვატიკანში შესრულდა ქართული საგალობელი, რომლითაც ჩვენ მართლმადიდებელი ქრისტიანები ვადიდებთ უფალს წირვის დროს, ლიტურგიის დროს. ისმის კითხვა, ბაიდენმა ამ ომის დაწყებიდან ორი კვირის შემდეგ გამოაცხადა ტელევიზიით, რომ რუსეთ-უკრაინის ომით ჩვენ ძლიერდებით ამერიკა და ევროპა და დასავლეთის ქვეყნებიო. ესე იგი, ამათი სისხლის ღვრის საფუძველზე ჩვენ ძლიერდებითო. ესე იგი, ეს არის პირდაპირ სატანური მოწოდება, თვითაღიარება ბაიდენის მიერ. ესე იგი, თუ ეს ევროპა და ეს ამერიკა ძლიერდება მართლმადიდებელი ქრისტიანების სისხლის ღვრით, ასეთ ვითარებაში შეიძლება ვინმე ჩავიდეს და ქართული საგალობელი უგალობოს ევროპის ვატიკანში ევროპელებს. მაშინ როცა იღვრება მართლმადიდებელი ქრისტიანების, რუსებისა და უკრაინელების სისხლი, ეს არის უდიდესი მკრახელობა და ფარისევლობა და უდიდესი დანაშაული უფლის წინაშე. და მესამე საკითხი, საქართველოში რატომ არ მუშაობს შრომის კოდექსი? ან რა კოდექსი მუშაობს? ორ მარტივ შემთხვევას გეტყვით. ქართველი ქალბატონი ერთი მუშაობდა, ეხა რამდენიმე წელია რაც გააუქმეს ეს საწარმო, იტალიურ რომელიღაც
სამრეწველო სამსახურში ფაბრიკაში სადაც იყერებოდა ეგრეთ წოდებული დუტის კურტკები და ეს კურტკები საქართველოში არ იყიდებოდა პირდაპირ მიქონდათ იტალიაში და იყიდნენ აი ესე იგი მონებად ამუშავებდნენ კაპიკებად შეეძლოთ იგივე საქმე გაეკეთებინა თვითონ იტალიის ტერიტორიაზე ანუ აქ ყველაზე იაფად დაქირავებული ქართველები ყავდათ და მონურად ამუშავებდნენ და ამ საწარმოში არავის ჩიტის შეფრენა არ შეიძლებოდა რომ გაეკონტროლებინათ იქ რა ხდებოდა და ვინაკეთებდა ამ ბიზნესს ფაქტობრივად ეს იყო არალეგალური კანონით აკრძალული ბიზნესი რომელიც ტერიტორიულად მდებარეობდა კითხვა დასვით ვერ ეს ერთი სახელმწიფო რატომ არ აკონტროლებდა რა ბიზნესი იყო ვისი ბიზნესი იყო და მონურად რატომ იყენებდნენ ქართველებს ამ ბიზნესში ეს ერთი საკითხი მეორე საკითხი ეხლაც ასეთივე სიტუაცია ქართველები ყავთ აყვანილი სახლებში ამუშავებენ ჩხირებით ყაისნაყებით აფსოვინებენ ჟაკეტებს სხვადასხვა ტანსაცმელებს 150 ლარს უხდიან თითო სამოსელის მოქსოვაში და ამ ჟაკეტს $1500 ყიდიან ამერიკელები ამერიკაში რატომ იყენებენ ქართველებს ასე მონურა თან ასევე აკეთებენ ასეთ რამეს ჟაკეტის ერთ ნაწილს ერთი ადამიანი ქსოვს ერთი ქართველი დაუშვათ სახელოს კლას მეორე ნაწილს მეორე ქართველი ანუ არაძლევენ იმის უფლებას ადამიანს რომ ეს პროდუქტი დამოუკიდებლად ჩამოყალიბებულად სრულყოფილი ფორმით თვითონ შექმნას ანუ ისეთი დიდი მადლობა ქალბატონო ბატონო მახსოვს ფიზიკურად ზუთნახევარი რჩება და იმედენი კითხვა იყო რომ ფიზიკურად წარმოუდგენია ყველა სამინდოროად მიყვეთ ქართული ფიციდან დავიწყებ ჩემ და სამარცხინოთ ახლა დავფიქდი და თანამედროვე ქართული მოკლედ უნდა უკასუხოთ რა შეიძლება ფიცი ნამდვილად არ ვიცი აი დღევანდელი რაც არის თორე ადრე რაც იყო ის რა თქმა უნდა არა თუ ვიცი დაზებირებულიც ჰქონდა და ამიტომ გამიჭირდება რაღაცაზე ვისაუბრო რაც შეეხება კათოლიკურ ეკლესიაში ქართული კაპელის ნამღერს ეს არ ნიშნავს რომ ჩვენ კათოლიკურ და ეს ადამიანები ვინც იქხვეოდნენ ქართულის კათოლიკურ ეკლესიას დაექვემდებარენ უბრალოდ მე ვფიქრობ რომ ამით ქართული კულტურა გავიტანეთ და კიდე ერთხელ მთელ ევროპას გავაგებინეთ ჩვენი მჭექარე ხმა და აქ არაფერ შუაში არ არის მართლმადიდებლობის დისკრედიტაცია და კათოლიციზმის აღიარება მე ეს ვკლი რა თქმა უნდა და ის ქართველი ვაჟკაცები ზუსტად ვიცი რომ ნამდვილად მართლმადიდებლები არიან და არაფერს არ აპირებენ არც რელიგიის და არც წმენდის შესვლას და რა შეეხება იმ მონურ შრომას რომელზეც თქვენ საუბრობთ ეს შრომის უფლებები და მეორე ხარისხოვანი მოქალაქეები რო ვართ ეს არახალია და ეს არის ტრაგედია აბსოლუტურად გეთახმებით და ამის წინააღმდეგ შეათ შრომის დაცვის ინსპექცია არა იმ მიმართულებით მუშაობს საიდ რა მიმართულებითაც უნდა მუშაობდეს და ქართველთა შრომა არა მარტო საზღვარგარეთ არამედ მის სამშობლოშიც კი ხშირად ძალიან დაბალანდაზღაურებადი არის ეს შეიძლება ითქვას იგივე მშენებლობაზე ახლა გზები რო იგება და ჩინური კომპანიები და ბევრ ამაზე თქვენ უბრალოდ კონკრეტული მაგალითები მოიყვანეთ და მე კიდე გარმოვწოთ რომ უფრო მეტი არის და რა თქმა უნდა ეს სფერო მისახედი არის. ესე სხვათა შორის საინტერესო იქნებოდა ქართული ეცნების ერთ-ერთი კონკრეტული წარმომადგენელი ყოფილიყო და მისთვის დაისვა ქალბატონ ხაიაძენი კითხვა რამდენად კომპეტენტური იქნებოდა ამ მწურავი. ეს იყო რომ ქართველების მონურად გამოყენება მათი შრომის და მათი უფლებების ყოველგვარი დარღვევა. მადლობა თქვენ ჩვენ მაყურებელს და ჩვენ სვენეს ჩემ მოსვენისთვის და რა თქმა უნდა მადლობათ თეოდენ მაყურებელს და გვიკავშირდა მადლობა თქვენ ბატონ მალხას მაყურებელს შევახსენებ ინტერაქტ კი დასრულებულია პატრიოტ ალიანსის წარმომადგენელი ბატონი მალხას თოფურია გვსტუმრობდა ინტერაქტივში მშვიდობიან საღამოს გისურვებთ კიდევ ერთხელ მადლობა ყურადღებისთვის ნახვამდის